ხებს უმზადები ხა საუზ მე სვაჩი მას გაიოცა და უნდა ეგლეკო ეგფინიკაო გავუკეთეთ ის რომ მოკლეთ ეგლეკო ები ლაო დიდა ლაო ლაო ხა შენ ესეთ დედედედე 500-ზე დღეს ბატონო სათხა იკეთებ ეგლეკო როგორც ხარ ბატონო დაა ჩემი მეუბარი მოავაცილოთ, ხო?
Mama gondia qualafin. Baba, baba, baba. Sta aksa kasmem dro yakidan uketisa. Da, da, da. Emilia segreta. Ragonde. Na. Mama lo. Sa dro mama lo. Mama, mama lo. Emilia segreta. Mama. Angliko. Emilia segreta. Ხათაშო ის ძალიან კმაყოფილი დარჩი. მიწერე მოგძებნე. ხსენება მინდა ესე. პედაგოგი, რომელთანაც მინდოდა წინასწარ გასაუბრება. და მოკლედ. და გინდა. მიწერე რომ მეთქი ესე და ესე. ეხლა დავარეგისტრირე თქო თქვენთან თქო ბავშვი თქო და მინდოდა თქო რომ წინასწარ გაგსაუბრებო. ვაი დაჩი, ნო ნო ნო. მაგრამ მიყვიდა იცი როგორ დაგეწება ხელი. თეფში მოხცე მაგრამ აქ აქ მოხცე. აქ დაგიდებ თეფში და მოვა. აი მოდი შენი თეფში ნახე. აჰა, გორია, იქ შუარი, ეგ ცხელია. ძალიან სასიამოვნოაო, მიხარიაო რომ ჩვენთან მოიყვანეთო. სამშაბათსო, ჩუ ჩუ. გეგმავო, აუცილებლადო მოგწერთო და აი, ნახე. და ვას დაგიზუსტებთ დროს, ზუსტად არ ვიცი რომ ისაცეო. მაგრამ სამშაბათსო ვაპირებდიო ისედაცო მშობლებთან შეხვედრასო. გაცნობასო, ვინაიდანო ახალი ჯგუფი მყავსო და მინდაო რომ მშობლებს წინასწარო გავიცნო და სადაც ვაპირებდიო თქვენთან მოწერასო. დროს დაგიზუსტებთ და დაგე. მოიცადე, ახლა დაიწყებოდე ესენი.
მოკლედ შეგეხმიანები თუ აუცილებლად და მე რაღაცა რამოდენიმე საერთო ნაცნობიც აღმოგვაჩნდა და მოკლედ ძალიან სწორი კომუნიკაცია შედგა ჩვენ შორის და პირველი განწყობა რაც შემექმნა მაყოფილი ვარ იმედია ესეთი განწყობით გავაგრძელებთ ურთიერთობას რაც ძალიან რა არის კარგი იქნება მოკლედ აი რაც საერთოდ არ არის, საერთოდ არ არის ბავშვების სათამაშო, იმას ეთამაშებიან. სათამაშოები იქით ახლა გადმოყრილი აქვს ყველაფერი, ვითომ ეთამაშება. არა, ნაყინი რანაირად, ჩვენ ყელი გტკივა. ხო და იმას აი რაღაცას უდავიწყებ, რაღაცას ბაჩი არ გახველებ. გამოდი ახლა აქეთ ამანაც დაინახა და ამასაც ეგუნდა. აი მე. მოდი ახლა ყიყლიყობ ჭამოთ და მე დავფიქრდები. მოდი. მორჩალო შეიძლება. აი დაწა. და დიდი ნენენენ წამო. ტყემალით მოგისხა ვაჩე იმაზე. გაიბუტა ახლა. ნაყინი დაინახა საყინოში და მინდაო და. დილით რა გაიგვიდა, ყაისკიო და ამიტომ რაღაცის მოყოლას რო ვიწყებ, ვერასდროს ვერ ვასრულებ ასი იმდენჯერ მაწყვეტინებენ და რა გავაკეთო? გუშინ რო გავდიოდით საღამოს გარეთ, არაფრით არ ჩაიცვა გრძელკლავიანი. მაისური, გამოვიდა მაიკით და გარდან მოიცვა ჟილეტი დუტის. მაგრამ როგორც ჩანს კლავები შეცვლიდა, იმიტომ რომ სახში რომ მოვედით, გაყენული ქონდა კლავები და დღეს დილით რო გაიღვიძა ეს ერთი კვირის წინ ნასიცხარი ბავშვი, რომელმაც გადაიტანა ანთება, დღეს დილით რო გაიღვიძა, ისევ ყელის ტკივა ახველებს, ძლივს ლაპარაკობს და ეხლა გამოაღო მაცივარი, საყინულში დაინახა, ყინული რა იყო. ნაყინი და მოინდომა ნაყინი, დაჩი მოწყმუტუნებ, მოვდივარ. აიმე. აი, დაგჭირეთ ახლა ამას და ვსიო, მოვედი. ისე დაგიჭრა, ხო, როგორ შეიძლება ხოლმე შენობი ყვარს. არა, ის არ ხარ დაგიჭრა? ეს დაჩის, ეს ფაქს. ხო, მოიცადე, ვაჩეს აი ესე დაუჭრა. დაჩი, მოვდივარ, შვილო, რატო ზმუიხარ? როგორც გითხარით, აი დაჩის დილიდან თუ დაეწყო ტირის საათები, ის დღე არის ძალიან მიმდინარე. იმიტომ რომ მე მთელი დღის განმავლობაში ესე მიგყვება. ასე. ვაჩეს საუზმე დაბრაზული დაბრაზული, აი. მიირთვი. და ესეც დაჩის მე დავაჭამო ხელი გასაკვირველი. მერე გავკეთხა მივრეთ. ესე. ვაჭამე. ვამართ როგორც იქნა ისაუბნეს. დიდი გაწევ გამოწევის მერე და იაკოთის მერე მოვრჩი. ისაუბნეს. და ყოველ დღიურად მოკლედ ახალახალი პრობლემები და უსიამოვნებები არიღება ადამიანს. ლევანი შეიძლება აქ რიცხვში ხერფას. აქამდე გაზის გადასაცემში და მოკლედ რო რეკავდნენ ლოგნებოდით რომ 10 ერიცხება ხერფა და 10-ში ამამდე პრობლემა არ იყო, არასდროს მსგავსი არ იყო. გაჩერდი ვაჩე. დადა. ვაჩე. დადა. ვაჩე გაჩერდი. დადა. კარგი. აქამდე არ იყო პრობლემა. დადა. მესამე წელია ამ კინოში ვარ. როგორც ვითხარით ნაკირავებში. და ნუ მესამე წელია ესე ერიცხება ლევანის ხელფასი, 10 რიცხვი ერიცხება ეს ხელფასი და აქამდე 8-ში რომ მოდიოდა გაჩვენება, როგორც გეუბნებით 10-ში რომ რეკავდნენ, ვიომნებოდით რომ აი 10-ში ერიცხება ხელფასი და 10-ში. ნუ კაი, ხა ეს ორი დღეს და გვენება არაფერი და ეხლა რა შემოიწია და მოდის 6-ში არის გადახდის ბოლო დღე. ვიღაც ახალი ის არის რა ქვია. ვინც იწერს ამბავის.
Aș tu ისე ცოტა მოდის თან ცენტრალურ გათბობა რადგანაც არის რაღაცა რაღაცა. Სამთაში ბევრი მოდის და. Ეხლაც აქ თუ ისე ცოტა, ისე არ არის რომ სკარტა სახიგეტოს ეს. Ეს ველოდებით მოკლე ხელფას, მოკლეს ხელფას და 6-დან მოყოლებული ახლა წინა თვეშიც აი ესეთი სანერვიულო გახდა ეგ გაზის გადახდა და ეხლაც გუშინაც რეკავდა და ესეთ რაღაცებზე მოკლედ ძალიან ისე ვარ ხოლმე, აი ნერვიულობ და მერიდება ხოლმე, რომ უკვე ფოტოებს და რაღაცა ეხა. მოსადებელი რა არის? 10-ში რიცხება ხელფასი და ვიხდით 10-ში ველოდებით, მაგრამ ვერიგებენ და იქიდან მე წივის და კივის ეს გოგო, აი თქვენ გამომე რატომა მექნებოდ ეს პრობლემები, მაგისიც მესმის ახლა, იმას როცა ავალებენ რაღაცენ და გადაიხადო. მაგრამ რომ უხსნი რომ აი ესე ხდება და ეხა ისე არ არის რომ ყოველ თქვენ ვიღაცა მოხავს ეს ფოსის 200 ლარი და 300 ლარი. და ამ თვეშიც ახლა დილით რეკავდა ჩემ ნომერზე და მე თვითონ იქნებ გადაურეკო თქო. დაში არცნა. იქნებ შენ გადაურეკო თქო რომ რეკავს თქო დილიდან მოყოლებული თქო გადაურეკე ლევანის წევან ახლა და მირეკა ლევანი. მოვაო ჯგუფშიო და ჩაგიჭრითო გასო. იმიტომ რომ ახამდე ვერ მოვითმენთო. და გადაგეხარათ. ესე უბნება, ნუ რა ვქნაო სამსახურში ახლა. ხუთში ხოლმე მოხო, ხეთათი ჩაიწყო. ეხლა მაშინ როცა ერთება ყველაზე და ერთება 10-იო და მე-13 წელია ესეთი თვითონ ახახი არისო, ეგ პრობლემაო და რაღაცა მაგრამ ეს ახალი ვიღაცები არიან თუ რა ხდება არ ვიცი ნამდვილად ეს თანუ მოკლედ ერთ ამბავში არის რა არის ეს ახსნა განმარტება რომ ვინაიდან არადგანაც უკვე შეახანს გაზი გაკადასახდები სამსახური წინასწარ არ დაგირიცხავს ამ სამსახურს და ნუ მაშინა მოვათო აი ესე ჩაგიჭრითო და ლევანისაც თქვენ ნუ რა ვქნა ეხა თავზევით ძალა არა 215 ლარი გადასახდები თქვენსა და მოდით მაშინ და ჩაჭერით, ვათანდე ვერანაირად ვერ მოვახერხებთო. გადახდასო. და მომწერა წეღანს მოკლეს ლევანი, რომ არ გაგიკურდესო თუ გადის ფასატრებად მოვიდე მომო. არიები რომ ხო. და არ ნერვიული კერა ძალიან ნერვიულა. გადის ფასატრებზე ძალიან ნერვიულა. მაგრამ რას ვიზამთ ახლა ესე აღა ესე ხდება. ეს სიტუაცია. ეხლა ვაჩე არ ჭამდა საჭმელს, ერთი ნაჭერი შეჭამა ეს ტოსტი და აღარ მინდა. მე შეიძლება დაგა. საჭმელი ვეღარ გაგიკეთო თქო, იმიტომ რომ გაზი უნდა ჩაგვიჭრან თქო და ჭამე თქო და მოკლედ ნაჭერი და ერთი ნაჭერი ხო შეჭამა და მე ნახევარი კიდე ამის ხათრით შეჭამა. ამის ხათრით შეჭამა. დედა! ხაი, რო შეიძლება ვეღარ გაგიკეთო და მე საჭმელი ხო გაგიჭრები. ნუ ბოლომდე მაინც ვერ გაჭრა მაგრამ. ველოდები ახლა ტოტი. მოვლენ და ჩაჭრა, ნუ რას ვიგა, ამაზე პრობლემები ჩარწებო. როგორ მეგავძლებ? დადა. ერთი დღე გავიშალე. რაღაცას მოვიფიქრებ. ეხლა ვფიქრობ, მოსვლამდე და მე საძილით მომზადება მოვაწყო, ხო? მაგრამ ეს ნერვიულო, რომ წერა მოკლედ ხეთები ამიტომ. თემები ნერვიულად ყოველთვის ეგეთ რაღაცებზე და ძალიან არ მიყვარს კიდე მსგავსი თემების გაშხერება და ესეც აშკარაოზე გამოტანა. ამაზე დიდი პრობლემები ჩაახალს და ამაზე ხელი რაღაცეების გაწებო. მაგრამ რატომღაც მგონია რომ რაღაცებზეც არ არის ლაპარაკი სირცხვილი და ამ კომპლექსის საძილოვაც მინდა იმიტომ დავაიხერე მოკლედ ახლა თქვენთან ეს ყველაფერი ჩუმად მიზანურად ჩემს ახლა ამ თემაზე საუბარს თავს ნამდვილად არ გაცოდებთ
და სხვანაირად იმედი არ გამიგებს. უბრალოდ მგონია რომ აი ყველაფრის კომპლექსი მაქვს, რომ არ სიცხეა, მაგალითად ეგეთი რაღაცა რაღაცის. არ თამაშობს, უბრალოდ კარზე თამაშება. ეგეთი რაღაცის გაჟღერება სირცხვილია და მე თვითონ ვცდილობ რომ ეხა ეს კომპლექსიც დავძლიო, როგორც მაგალითად ამ ბლოგების ჩაწერის დაწყების წინ რაღაცების კომპლექსი მქონდა და ეგ მოიხსენი, ისე მინდა რომ აი ამ თემებზე ლაპარაკის კომპლექსით მოიხსნა მოკლედ. თორედ დამერწმუნეთ, დამიჯერეთ მართლა. სანაირი სხვა მიზანი არ აქვს ამ ჩემს ვიდეოს. პროექტებით იმაზე და რაც არის და რა სიტუაციაში ამოჩნდით მოკლედ. ეხლა ჩემ თავს ვარწმუნებ, რომ ყველაფერს ენერგია არ შეიძლება. ხალხი ისეთი პრობლემები აქვს და ისეთი საძუნავი აქვს, რომ მაგას თან შედარებით, რა ჩემ პრობლემას შედარებით შეიძლება საქართველოს იყოს ეს ყველაფერი. უბრალოდ ისხარი ილობრო დამიშვალო და თავისუფალი ვიყო ჩვენთან. იდან მაქვს ისე მქონდა სავით დაფას მოვიტანე ხა ის დაგაკეთო. ზარი ია. აბა ია. დაბაბაბაბა. დაშებიტე. დაჩი, შენ შეეშვი ხა. გთხო, მაცი ვარ ძალიან ცუდად ხარ გადაკიდებული. ჩე სხვა ყველაფერი მოგვარებია. ვარდება არაფერზე არ არის მოკლედ. ნერვები შლა და ნერვიულობა. ბატონო, ბატონო! რა ხდება რა? ვეჩხუბო, ვაჩე ზარდე, არ ვეჩხუბო. არ ვეჩხუბო. დაჩი, არაფერი არ გადმოვაგდო მაქედან. დაკეტე ეხლავე. მანდ გაყინული რაღაცებია და ეგრო გადმოვაგდო და ცეკვა. ვერ გავიგეთ. ცეკვა. ცეკვა იცი? ცეკვა, ცეკვა და ციცა. ვიცი. ნუ იცი, ვიცი. გაჩერდი დაჩი. ნანა. გადმოაგდებ რაღაცას და მე ძალიან გეკინება და მე იძახე დედა. დაჩი გა. გადმოაგდებს ხო? აი შენ კიდე მეუბნებოდი ნაყინი მინდაო ხო ხედავ როგორ ახველებ. ამიტომ საერთოდ რო არ მიგდება არაფერს ვაჩე. ნახე? ხუში რო ის მაისური ჩადეცა ზემკლავიანი აღარ იქნებოდი ესე, მაგრამ რო არ დამიჯერე ხო ხედავ რო ყელი გკივა დღეს. როგორც გითხარით, მეგობრებო, წახერ საღამოს რო გავედით გარეთ, ბაჩე მარ ჩაიცა ზემკლავიანი მაისური. არა, კიდე თქვა რომ აიწა და პროდუქტი შილეტი მოვაცვი ეგეც დიდი ხოცრა მუდარის შემდეგ. და დღეს ეს იგი იმ ნერვების მე. იმ სიცხეს მე. რაღაც მე ძე კარგი, კარგი. ჩაკეთე.
ხელს ყობს? ხო. რატო ყობს მან ხელს? როგორ შეიძლება მან ხელს ყობს? ხო, უნდა გადმოაგდოს. რა უნდა გადმოაგდოს? დაჩი ხა და გამოდი აქედან დროზე. კაჭები. მას მუხერხებლად მუშაობდეს. დაჩი. მუხერხებლად ვალაგებ. Gacherdi ktkhov, tvoj tachi. Naebu. Tachi, gacherdi ktkhov, zalyan ktkhovde. Gacherdi. Gacherdi. Didi. Gari. Pekhi ardaget seserdes. Sudia. Magadget kineba, pekhi ek tu pekhi chki. Sai pekhi. Mena izap didi. Didi, didi. Mena izap didi, didi. Gacherdi, gacherdi, sikhovadi. Aikha kapiani mak khelebi dachi da. Nu momiqvan man, tkho, dakete, dakete, gar ari satamasho. Da. Satamasho otakshi gadis da ikit itamo moitadeba chem. Ba. Shvilo, ek satamashoa shemi azri? Ha? Satamashoa. ხედავ რომ წიკვინებ დღეს. ნილო. მელა შვილო. აი ახლა ნახე მოურჩები დედიკო და გავიდეთ იქით და ვითამაშოთ. კარგი დე? აბა. აბა გადინდა. მულტფილმი. აბა მულტფილმი არა ისა. დიდი არავის არ მოგწონებს. Bache, ხელი არ ეცინო. ხელი არ ეცინო. მომეცი. მომეცი. გივიდა. დავამოყვანოთ. ღია ფერის რო იყოს. რა არის რა? ესე არ უქნება ახლა. მე ხო გეყოლა. ღია მე. აი მერთო, კარგი შვილო ერთი. რა გჭირს? რა გინდა? მაცივარს ვერ აღებს და უნდა მაცივარი გამოვიღო. შენ რა შედე ნახე? იქ შედა სათქვეფი, იმის აიღება დედიკო მაჩვენი. მოდი ავთქვიფო და დამასხავო. ეს თუ ერთი აზმუნდა მერებს სიო. შანსი არ არის რომ გაგხვდეს. აი ეს ვარ ბატონი. დაჩიკო. არა, არა, ეგ სათამაშო არ არის დაჩი. შენ ყველაფერი მაზე მიგიწევს გულის, რაც არ არის სათამაშო. წამოდი აქეთ. აი აქეთ არის შენი სათამაშოები, ბაჩა მოიცადე ახლა მომავალ და მოდი შენც. აჰა. გადმოყარე შენი სათამაშოები. სად არის? მიდი. აი, წია, მკრავები, აი, კაპიცა რომ მივცე ახლა.
Bubka, da, da, ehmaros, te das. Rețuhaș, midi. Sorry, Heli, ce m-am chide, Heli. Midi, aire. Să te mașo, ebi. Ur, ce am obnele bulie, rari. Să-mi tari că gune, bada mi-a. Cadă-mă, care, ai iese de, a chi tamașe. Coiță! Cadă-mă, care, midi, da, de dați, mă va ehlave. Movale, ehlave, și n-ai rei, cam de guște, bida burte, bigadă-mă, care, care, ghide, ești, apadam, ce dăm si eu mă ucebi. Va ce-ți mă va ehla, și mă ghiert de va. Ai mai multe, să vedem că ce au pus-o. Mă uit să te... Ai, mă, să vedem că ce au pus-o. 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 Ai,
Хели шекадан, хели хели чакидебулебма унда виарот чавфушот. Мовитане макратели да чавфуша. Ай эсе. Мовитане киде. А буртები თამაშით ახლა შენ თუ გეშინია და ოთახში ვერ შემოხვალი მის შიში დრო გასკეთე. მომეცი ის ბურთი გუშტებით. დანარჩენები რო გავხდი, მიდი. არ გავხედ. არ ხედავდე უბრალოდ ნახე, ჩავფუშე. Meureț momiți da chai pușe mai ales. Momitane, midi. Როგორ კრალებს? Midi momitane, dek tkho. Gaudi, sim buști burtebi titamaș. Momitane buști vache. Momitane. Zanzeli tsais ka. Es gamoile, nache meure romelic ari. Gat. Megobreba es iqo. Ჩვენი არაჩვეულებრივი ბჭყალებში დილა. აი ესეც დავხეთქოთ. გაუშვი. ჩაიფუშოს და მე ნაგავში ჩავყარო. ყველგან ხო ვერ მომფანტავის. გაუშვი, არ დააგდო ეს მომეცი ესე და წავიღებ ნაგავში. ისიც გამოიღე. აი ვსიო. მეტი აღარ არის, ხო? მეტი აღარ არის, ხო? აჰა. ესენი ნაგავში გადაყარე ახლა და იმერცაც ჩავფუშავ და ეგ არის რო აღარ შეგეშინდეს. როგორც გითხარით, ეს იყო ჩვენი დღევანდელი დღე. ბედნიერებას გისურვებთ, წარმატებას. ჯანმრთელობას გასაკვირველია, დანარჩენი ყველაფერს მოაგვარებს ადამიანი, დანარჩენი ყველაფერი მოგვარებადია და არაფერი არ არის მოუხარებელი. თავარია, მეყოთ. პოზიტიურად, აჰა, ორი წელი დაგვრჩენია. აი მეფსაც გავხედავ. თავარია, მეყოთ პოზიტიურად. არ ვიცით. თავს საშუალება იმისა, რომ ვინერვიულოთ რაღაცა წვრილმანებზე და მე ვფიქრობ, რომ ახლა მიხედავად იმისა, რომ მართლა ვინერვიულოთ წვრილმანია და ამაზე დიდი პრობლემებიც არსებობს. გაუშვი. გაუშვი რასაც აცილო. მომეწოდა ისიც. და მოკლედ როგორც გითხარით, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ და კომენტარეთ, გააქტიურეთ ზარისხილაკი. დიდი მადლობა ჩემს გამომწერებს, რომლებიც ციკლოს და სიყვარულს არიშურებენ კომენტარებში. დიდი ბედნიერება.